დაპატიმრებული ნიკა მელია, რომელიც უკვე 2 კვირაზე მეტია რუსთავის მე-12 დაწესებულების 314 საკანში არის გამოკეტილი. მოსამართლე ირაკლი ხუცკივაძემ ისევ პატიმრობაში გაუშვა. საპატიმრო აღკვეთღონიზებასთან დაკავშირებით მსჯელობდა დღეს 1 საათის განმავლობაში. მოსამართლე ნიკა მელიას მოსამართლე შვანგირაძისთვის წყლის შესხმას არ პატიობენ. დღეს ბრალდება წაუკითხეს რუსთავის მე-12 დაწესებულებაში და შემდეგ დღის ბოლოს იმსჯელეს აღკვეთღონიზებასთან დაკავშირებით. შეიძლება ითქვას, რომ მოსამართლე ირაკლი ხუცკივაძემ, ვინც ამ საქმესთან დაკავშირებით რამდენიმე წუთის წინ გადაწყვეტილება გამოაცხადა და არ დამალავ, რომ ქართული ოცნებისთვის თავისუფალი ნიკა მელია პრობლემაა და ურჩევნიათ, რომ ის ციხეში იყოს გამოკეტილი. მოსამართლემ ახსნა განმარტება გააკეთა, რატომ უშვებდა ხელმეორედ დაპატიმრებულ ბრალდებულს ციხეში და აღნიშნა, რომ ის სისხლის სამართლის საქმე, რომელ საქმეზეც ნიკა მელია არის ახლა ციხეში და იხდის სასჯელს, სულ რამდენიმე დღეში შესაძლოა დასრულდეს ნიკა მელიას გამართლებით, ან შესაძლოა არასაპატიმრო საყდელი დააკისრონ ნიკა მელიას, ამიტომ მოსამართლე მიჩნია, რომ აუცილებელი არის ნიკა მელია ციხეში იჯდეს, რადგან მის პიროვნებასთან დაკავშირებით იმსჯელა მოსამართლემ და ასევე აღნიშნა ის, რომ შესაძლოა მოწმეებზე გავლენა მოახდინოს ბრალდებულმა მელიამ. თუმცა ბუნებრივია კითხვები ჩანს, როგორ შეიძლება გავლენა მოახდინოს თავარ მოწმეზე, თავარ დაზარალებულზე პროკურატურის მტკიცებით მოსამართლე შვანგირაძეზე, იმ მოსამართლეზე, რომელსაც ოპოზიციის ლიდერმა სხდომათა დარბაზში წყალი შეასხა. Სასამართლოს მიერ შეროვნებამ უთულმოსვიდა ჩვენებები გამოთხოვილი ვიდეო აუდიო ჩანაწერი და საბრძოლო სტანდარტების საკითხია მიდასტრის გასაკეთებლად, რომ შესაძლოა ბრალდების ჩანაწერი კონდეს რაღაც არქივული ქმედება. სასამართლოს მიერ შეროვნებამ შემთხვევაში მომედებლად ასწავლოს საპარლამენტო ჩადენის საფრთხე ბრალდების ირონების გათვალისწინებით, მისი ცევის გათვალისწინებით, მისი წარსული ცხოვრების გათვალისწინებით, მომედებლად არსებობს ეს საფრთხე და არსებობს ასევე საფრთხე რეგულირების ბრალდების ფარგლებში, ეს არის მტკიცებული პროპაგანდების და მიმალის საფრთხე, რაც შეეხება აკუის კონსტიტუციის სახეს, სასამართლოს მიაჩნია, რომ ბრალდების მიმართ განმარტებული უნდა იქნეს პარლამენტი. დღეს სხდომათა დარბაზში გახდა ცნობილი, რომ მოსამართლე ირაკლი შვანგირაძე პროკურატურას გამოკითხულიც კი არ ყავს. არა და ნიკა მელიას ედავებიან მოსამართლის შეურაცხყოფას, თუმცა პროკურატურამ არ იცის ისიც კი იგრძნო თუ არა თავის შეურაცხყოფილად მოსამართლემ, არა და მუხლი, რომელთაც ედავებიან ნიკა მელიას 2 წლით პატიმრობას ითვალისწინებს. ბუნებრივია ამ თემასთან დაკავშირებით დღეს დაცვის მხარემ ყურადღება გაამახვილა სხდომათა დარბაზში ნიკა მელიას ადვოკატმა გიორგი კონდახიშვილმა კითხა პროკურატურას ყავდა თუ არა შვანგირაძე გამოკითხული და მისგან მიიღო პასუხი, რომ შვანგირაძის გამოკითხვა ამ ეტაპზე არ მომხდარა. ბატონი შვანგირაძე მისი შეურაცხყოფის ფაქტსაც აღშადილია, რომ ბრალდების შინაარსით გამოკითხული დღემდე არ ყავთ, ხო? დაცვის პატიმრობის ჩვენაც გადმოგვეცა იქ არ არის არც გამოკითხული სიაში და არც დოკუმენტებში და რამე ახლა მასშტაბ რაც გადაგმოწესა სამართლის ნორმებით და ჩვენ ვარაუდებთ, რომ აქ საუბარია წყლის შესხმაზე და კონკრეტულ სიტყვაზე, ხო? რა შეუშალა ხელი, როდესაც დღეს ბრალდება წარუდგინეს ნიკა მელიას, რომ ჯერ გამოეკითხათ მოსამართლე შვანგირაძე დაეფიქსირებინათ მისი პოზიცია, საერთოდ ძნობს ეს ადამიანი თავს შეურაცხყოფილად თუ არა და მერე უკვე წარადგინეთ არქივულ ბრალდებას. ეს რაც შეეხება ფაქტობრივ ხომს. თავარი მოწმე, თავარი პირი, რომელიც თავდაპირველად ეხარება ბრალდების შინაარსით, მისი პოზიცია არ ვიცით ახლობის პოლიციის ქვეშ და შესაბამისად დღეს ახლა პროკურატურა გვიგვისებს, რომ შეურაცხყოფილი არის ბატონი შვანგირაძე და აქედან მომდინარე სასამართლოში პატივცემულობას აქვს ადგილი და ბრალდებს აღუდგინეს ნიკა მელიას. სახელმწიფო მბრალდებელი მედია ცირამოა დღეს მოსამართლეს არ წმუნებდა, რომ მისთვის რთულად არის წარმოსადგენი ადამიანი, რომელსაც წყალს შეასხამენ, შეურაცხყოფილად არ იგრძნობს თავს. ამიტომ განმარტა სასამართლოს სხდომათა დარბაზში, რომ ამ ეტაპზე მოსამართლის გამოკითხვა მისთვის არ იყო მიზანშეწონილი. დღეს სახელმწიფო მბრალდებელმა პროკურორმა განმარტა, რომ ნიკა მელიასთვის პატიმრობის გამოყენება აუცილებელი იყო, რადგან არსებობდა მელიას მიმალვის საფრთხე, ასევე არსებობდა მტკიცებულებების განადგურების საფრთხე და მოწმეებზე გავლენის მოხდენის. სასამართლოზე ბრალდებულმა ნიკა მელიამ შეიქმნა სასამართლოს უპატივცემულობა, რაც გამოცხადა საქმის გამხდარი მოსამართლის შეურაცხყოფით, კერძოდ ნიკა მელიამ მოსამართლე ირაკლი შვანგირაძეს წყალი შეასხა და სხდომის დარბაზზე გაძევების შემდგომ კი მას უნამუსოდ მიმართა.
ქმედების ფაქტორები გარემოებების სტაბილობაში მიღებით დარჩეულის ფაქტორები ხარის და მისდევ მომდინარე საფრთხის აგრეთვე გავლობის პირობების და შემოსაჯარო ინტერესების გათვალისწინებით გავლობის ხარის ვერსია რომ გავლობის სასამართლოში პირველი ძარცვების სიტუაცია აუცილებლად ეს გამოყენებული აფეთის კომისიება გავლობის ხარის ვერსია რომ მისულ საქმეზე კონკრეტულ შემთხვევაში საფრთხეზე წარმოდგენილია სამივე საფრთხე რაც იზრდება როგორც შეუძლებელი საფრთხების გაგრძელების ასევე მიმართულებით საკონსერვატო მნიშვნელოვანი ინფორმაციის გადატვირთვების საფრთხეს ასევე მნიშვნელოვანია ის რომ გავლობის უმცირესობა კლასის მესამართლე საქმეზე გავლება მოწარდენიდეს ამ საფრთხეების და დასაქმებები და მნიშვნელოვანი საფრთხების გაგრძელების მომალი რისკიდან გამომდინარე სწორედ მოკიდებულებიდან გამომდინარე მარცესის მიღებისადმი გავლების პარცვეჩნე ყველაზე მკაცრი აფეთქების პირობებში მოგებული გავლების სანადებისა და შესაბამისად შუამდგომლობის სასამართლოს წინაშე უბრალოდ განაცხადა საფრთხის კომისიების საფრთხეობა შეიტანოს პროკურორი ცირამოაზგან მედიის წარმომადგენლები დღეს დაუინტერესდით არის თუ არა დაწყებული ნიკამელიას გატაცების საქმეზე გამოძიება. რადგან 2 კვირაზე მეტი გავიდა, რაც ოპოზიციის ლიდერი გაიტაცეს, ვიდრე სასამართლო პროცესზე მოვიდოდა ადმინისტრაციული წესით, ვიდრე სასამართლო პროცესი ჩატარდებოდა მის საქმესთან დაკავშირებით, თუმცა პროკურორმა გითხრა, რომ ამ თემასთან დაკავშირებით მას ინფორმაცია არ აქვს, მის დანაყოფში არანაირი განცხადება არ არის შესული, როგორც ჩანს სახელმწიფო ბრალდება ამ დრომდე ვერ გაიგო რომ ნიკამელია იყო გატაცებული და ის ითხოვდა სწორედ რომ გამოეძიებინა ეს საქმე პროკურატურას მოსამართლესაც მიმართა ამ თხოვნით თუმცა მოსამართლე შვანგირაძე მაშინ საერთოდ თითქოს ვერაფერი ვერ გაიგო და არ მიაქცია ყურადღება ნიკამელიას გატაცების ამბავს ნიკამელია რომელიც ახლა ციხეში არის მოთავსებული წულკიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო ჯერ ელოდება თია წულკიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო ამ საქმეზე გადაწყვეტილებას ვერდიქტს არ არის გამოიუცხული რომ უახლოეს დღეებში დადგეს ამ საქმეზე გადაწყვეტილება თუმცა სხვა პოლიტიკოსებისაგან განსხვავებით ნიკამელიას საპრობილეს ვერ დატოვეს თუ მას მაგალითად ჯარიმას შეუფარდებენ რადგან უკვე ცნობილი არის რომ მას მოსამართლისთვის წყლის შესხმის გამო პატიმრობა შეეფარდა 2 წელს ითვალისწინებს პატიმრობას ეს მუხლი რა მუხლითაც ედავებიან მელიას ამ საქმესთან დაკავშირებით 4 აგვისტოს ჩაინიშნა სასამართლოს ხდომა მელია დღევანდელ სასამართლო პროცესზე არ ესწრებოდა რადგან როგორც ადვოკატმა განმარტა ის ინდობლობას უცხადებს სასამართლოს